საქალაქო სექტორთან საუბრით დავიწყებთ. თამთა მიქელაძე და ნონა ქურდოვანიძე ჩაგვერთვებიან პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით და ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. თამთა, ხალხის ძალის მიერ ესე ვთქვა, წარმოდგენილი ინიციატივა, მხარდაჭერილი ქართული ოცნების მიერ. რა მივიღეთ და რა შედეგებზე შეიძლება გავიდეთ? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს და დიდი მადლობა მინდა გითხრათ საინტერესო და ყოვლისმომსვლელი შესავალისთვის, რომელიც თავში გააკეთეთ. რა თქმა უნდა, ეს არის საკმაოდ რთული საკითხი, მას აქვს რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი შრე და ალბათ პირველი, რასაც განსაკუთრებულად ხაზს გაუსვამდი, ეს არის თავად რა ტიპის მარკერი, რა ტიპის ტესტია ის სახელმწიფოები, ხო, სადაც ამგვარ კანონებს იღებენ. როგორც წესი, თქვათ, ეს პროცესი დაიწყო სწორედ რუსეთში და შემდეგ არაერთმა სხვა რუსულ ორბიტარზე ყოფმა ან მკვეთრად ავტორიტარულმა ჩაკეტილმა პოლიტიკურმა სისტემებმა ამ გზას მიმართეს. ხო, ეს არის ძალიან მძიმე ტენდენცია, როდესაც სახელმწიფო იჭრება კერძო ავტონომიური გაერთიანებების თავისუფლებაში და მათი საქმიანობის კონტროლს და რეგულირებას იწყებს. და ბუნებრივია, რომ ეს ერთ-ერთი მძიმე მარკერია დემოკრატიისთვის და მაშინ, როდესაც საქართველო გადის ევროპასთან, ევროკავშირთან ინტეგრაციის ძალიან მნიშვნელოვან პროცესს, ამგვარი საკითხის განხილვაც კი არა თუ მისი მხარდაჭერა დღეს, როგორც ამას ქართული ოცნების ლიდერები აკეთებენ, მკვეთრად აზიანებს ევროკავშირში ინტეგრაციის პროცესს, რომელიც ახლა ძალიან მნიშვნელოვან ფაზაშია შესული განხილვების და რომელიც ჩვენ თანხმდებით, რომ არის გარკვეულწილად ისტორიული მომენტი, ხო, მომენტი, როცა არა ჩვენი ქვეყნის პოლიტიკური სისტემების, ეკონომიკის განვითარების თუ სხვა სისტემების განვითარებით დამსახურებულად გვეძლევა, არამედ იმ შეცვლილი გეოპოლიტიკური კონტექსტის გამო, რომელიც რეგიონშია. ამიტომაც მაშინ, როდესაც რამდენიმე კვირის წინ გამოქვეყნდა მაგალითად იგივე ანგარიში საქართველოს კანონმდებლობისა თუ ინსტიტუციური განვითარების ცალკეული საკითხები შესახებ და გარკვეულწილად პოზიტიური დინამიკაზე ასევე საუბრობს ევროკავშირი, ჩვენ ვხედავთ, რომ საქართველოს ხელისუფლება იღებს იმგვარ გადაწყვეტილებას, რომელიც დამახასიათებელია ავტორიტარული რეჟიმებისთვის და რომელიც საზოგადოებაში პოლარიზებას აღრმავებს. მან არამხოლოდ სამოქალაქო ორგანიზაციების თავისუფლებაში, ვთქვათ, ჩარევის ფორმა შეიძლება მიიღოს, არამედ მკვეთრად დააზიანოს მედია გარემო. მადლობა, თამთა, მოგიბრუნდებით. მოგიბრუნდებით ცოტა ხანში ნონასთან გადავალ შემდეგი კითხვით. ნონა, აი მოქალაქეების ნაწილი, რასაც მე ვუყურებ, თქვათ, აი სოციალურ ქსელებში ამ დისკუსიებს, სვამს ერთ ასეთ კითხვას: რატომ არის მეტი გამჭვირვალობა ცუდი, მეტი არგუმენტი გვჭირდება? ავუხსნათ ამ ადამიანებს, არის თუ არა საერთოდ ეს კანონი გამჭვირვალი, არის თუ არა ამოსავალი ამ კანონის გამჭვირვალობა და ესე ვთქვათ, აღვიჭუროთ ისინი არგუმენტებით. მოგესალმებით და დიდი მადლობა მოწვევისთვის. თავიდანვე უნდა ვთქვათ, რომ ეს კანონი არ არის გამჭვირვალობაზე. ამიტომ, როდესაც ისმის კითხვა, რატომ არის ცუდი გამჭვირვალობა, ამაზე ძალიან ცალსახა პასუხი არსებობს, რომ ეს კანონი საერთოდ არ ეხება გამჭვირვალობას. ეს არის უბრალოდ ესე შემოგდებული მიზეზი, რომ გადაიფაროს სხვა რეალური საფუძველი, რომელიც ამ კანონის მიღებას უდევს საფუძვლად და არსიდაც ამ კანონმდებლობისა. ამიტომ ბევრი გაშლა ამ გამჭვირვალობა რატომ არის ცუდი, ამაზე მე მგონი არც არის საჭირო. არავინ არ არის წინამდეგი გამჭვირვალობის, ყველა ორგანიზაცია ეს შესაძლებელი ამის გადამოწმება ჩვეულებრივ ანგარიშებით, რომელიც ორგანიზაციებს უდევთ და საჯაროა. ამიტომ ეს პრობლემა რეალურად არ დგას, მათ შორის სახელმწიფოს ეს ინფორმაცია სახელმწიფოსთვის ხელმისაწვდომია სხვა მექანიზმებითაც. ამიტომ, როდესაც საუბრობენ, რომ ეს არის კანონი გამჭვირვალობაზე, ეს არის სტარი, ეს არის კანონმდებლობა სამოქალაქო ორგანიზაციების, მედიის და ყველა იმ ადამიანის წინააღმდეგ, რომელიც აი ამ კანონის მიღებით დაზარალდება და დაზარალდება მთლიანად საქართველოს მოსახლეობა, საზოგადოება, იმიტომ რომ ამით შეიზღუდება არაერთი ის სერვისი, ის შესაძლებლობა, რომელსაც სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციები, არასამთავრობო ორგანიზაციები, დამოუკიდებელი აქტორები, მედია ჯგუფები ქმნიან.
და ეს არის ის შედეგი, რომელიც ანალოგიურმა კანონმა, ასეთმა კანონმა რუსეთში გამოიწვია. ანუ ეს პარალელი თქვენ შემთხვევით არ ახსენეთ, არ გაშალეთ თქვენს შესავალში, როდესაც ჩვენ შეგვიძლია ეს ფაქტები ცალსახად მოვიძიოთ, რა მოხდა რუსეთში და ეს ყველა ადამიანისთვის ხელმისაწვდომი შეიძლება იყოს, ეს ანალოგიები ძალიან აშკარა გამოიწვია ამ კანონმდებლობის მიღებამ რუსეთში, ის რომ თავისუფალი ესეთ სიტყვა ადამიანებთან, ეს მედია გარემო დაზიანდა, სამოქალაქო სექტორი დაზიანდა და დამოუკიდებელი ორგანიზაციების არსებობა საერთოდ კითხვის ნიშნის ქვეშ დადგა კი არა, აღარც არსებობს ფაქტობრივად. ამიტომ ეს არის ის რეალობა, რომელიც ამ ტიპის კანონმდებლობას შეუძლია მოიტანოს იმ ქვეყნებში, სადაც ასეთ ინიციატივები გაჩნდება და ვეთანხმები თამთას მის შეფასებებში, რომ ზოგადად ამ ტიპის კანონმდებლობის არათუ მიღება, მისი განხილვა, ამ საკითხზე მსჯელობის დაწყება უკვე არის ძალიან დამაზიანებელი საქართველოსთვის და ამ ქვეყნის მოსახლეობის ინტერესებისთვის. ამიტომ კი, აქცენტი გამჭვირვალობაზე საერთოდ არასწორია ამ კონტექსტში, ვინაიდან ეს კანონმდებლობა გამჭვირვალობას არ ეხება. ნონა, მე ოდნავ მოგვიანებით მაყურებელს შევთავაზებ ასევე ჩვენს ქუჩის გამოკითხვას ახსნიკიდაც, რატომ გვაქვს გადაცემაში ხალხის ხმა ასეთ რთულ და კომპლექსურ თემაზე. თუმცა ერთი რაც ყურს მოხვდა იყო შემდეგი: ქუჩაში გამლელს როდესაც კითხვა დაუსვით, ვინ შეიძლება იყოს უცხოური გავლენის აგენტი, ერთ-ერთმა მათგანმა ძალიან მოჭრილად და კონკრეტულად მხოლოდ ერთი სიტყვით გვიპასა: სუხა არასამთავრობოები. აი როგორ ფიქრობთ, თქვათ, აი ის პოლიტიკა, აი რას უკავშირებთ აი ამ ტიპის კონკრეტულ პასუხს, ნონა, და ვინ გესახებათ მთავარ მოკავშირედ იმისთვის, რომ თქვათ, დასავლურ ორბიტას საქართველო არ მოწოდოს? ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ ის გარემოება, რომ ამ საკითხის დღის წესრიგში დაყენება ახლა არ მომხდარა. ეს იყო უფრო ხანგრძლივი პროცესი, რომელიც წლების განმავლობაში სხვადასხვა ინტენსივობით შეიძლება ხორციელდებოდა, მაგრამ განსაკუთრებით აქტიური ფაზა მან მიიღო შარშან შემოთხოვაზე. გახსოვთ, რომ არაერთი სიუჟეტი ეძღვნებოდა არასამთავრობო ორგანიზაციებს, მათ საქმიანობას, და ეს იყო ინფორმაცია, რომელიც იყო манипуляციური, და ამის შედეგი შეიძლება იყოს ის, რომ ადამიანების, ცალკეული ადამიანების, ინდივიდების აღქმაში შესაძლოა ეს ტერმინი ასე დამკვიდრდეს. ზოგადად მიზანით შეიძლება ეს არის ამ კანონმდებლობის, ხო? შეიძლება კი არა, ეს არის ამ კანონმდებლობის მიზანი და არა ის, რაზეც საუბრობდით, რომ გამჭვირვალობა თითქოს საბაბი. ამიტომ რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოებისათვის სწორად მიწოდება ამ ინფორმაციის და მათთან დიალოგი ამ საკითხზე, რეალურად რას ეხება ეს კანონმდებლობა, ასევე იმ საქმიანობაზე, რომელსაც არასამთავრობო ორგანიზაციები, მედია ორგანიზაციები ახორციელებენ. ეს კანონმდებლობა მარტო არასამთავრობო ორგანიზაციებს არ ეხება, როგორც თქვენც აღნიშნეთ, ეს ეხება მედია ორგანიზაციებს და ეს ეხება თითოეულ ადამიანს, თითოეული ადამიანის ინტერესებს, როგორც საზოგადოების შემადგენელ ნაწილებს, იმიტომ რომ საბოლოოდ ამ კანონმდებლობით ზარალდება საქართველოს მოსახლეობა. მადლობა, მადლობა ნონა ამ პასუხისთვის. თამთა, თქვენთან გადმოვალ ახლა შემდეგი კითხვით და მაინტერესებს, რა იქნება სამოქალაქო სექტორის შემდგომი ნაბიჯები. აპირებთ, რომ თქვათ, ამ კანონპროექტთან მიმართებით თქვათ რაღაც სამუშაო ჯგუფებში ჩაერთოთ, ესე ვთქვათ, ხალხის ძალასთან და ქართულ ოცნებასთან ერთად? შესაძლებელი არის რაიმე კონფიგურაციით თქვათ ამ კანონის მიღება? იცით, მე კიდე ერთი აზრის თქმა მინდა, რომელიც ჩემი მოსაზრებით პრინციპულად მნიშვნელოვანია. ხო, როდესაც ხელისუფლება მაგალითად აგენტების საკითხებზე ლაპარაკობს, ხო, ჩვენ უნდა გავიხსენოთ, რომ მაგალითად ქართული ოცნების ხელისუფლების ლიდერები თუ ინსტიტუტები ქვეყანაში არაფერს აკეთებენ, თქვათ, იგივე რუსული აგენტების გამოვლენის მიზნით, ან ასეთ სახელებს არ არქმევენ იმ ღიად პრორუსულ, პროკრემლისტურ ძალადობრივ ჯგუფებს, რომლებმაც არაერთი ადამიანი დააზიანა და ქვეყნის იმიჯიც, ხო?
ამავდროულად ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს, როდესაც ასე ვთქვათ, გეოპოლიტიკური პერსპექტივით უყურებ სამ საკითხს და ახო რაღაც ევროკავშირში ინტეგრაციის პროცესის დაზიანებაზე ვსაუბრობთ, არ დაგვავიწყდეს შიდა დემოკრატიის საკითხიც, ხო? ეხლა ქართული ხელისუფლების, ქართულ ოცნების ხელისუფლებას ნამდვილად აქვს ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევები, ქართული ოცნების ლიდერები და ვთქვათ, გადაწყვეტილების მიმღები ჯგუფი, ხო, ეს პოლიტიკური სხეული მთლიანად არის გამოცლილი, ასე ვთქვათ, ავტორიტეტული მნიშვნელოვანი პოლიტიკური ფიგურებისგან, ინტელექტუალური რესურსი, მორალური რესურსი, პოლიტიკური ხედვები, ხო, რაღაც დემოკრატიული პრაქტიკები, ან მნიშვნელოვანი რეფორმები, რომელიც სოციალურ და ეკონომიკურ გამოწვევებს უპასუხებდა ქვეყანაში, ან ქვეყნის დემოკრატიზაცია შეუწყობდა ხელს. ისინი ამგვარ ინიციატივებს ვეღარ გვთავაზობენ და აღარ გვთავაზობენ. ამიტომ ერთადერთი, რაც მათ დღეს აინტერესებთ, ეს არის ძალაუფლების შენარჩუნება და ყველა იმ ჯგუფის გაჩუმება, კონტროლი და დაზიანება, დასუსტება, რომელიც დემოკრატიულ პროცესებს უწყობს ქვეყანაში ხელს. ჩვენ სამოქალაქო ორგანიზაციები და ამ ჯგუფების უმრავლესი ნაწილი, ხო? ჩვენ არ ვართ პარტიული დღესწესრიგით მოქმედი აქტორები. ჩვენ რაც ამ ქვეყანაში გვაინტერესებს, ეს არის სოციალური კეთილდღეობა, დემოკრატია, თანასწორობა. ხო, აი, მით უმეტეს მნიშვნელოვანია ჩემი აზრით, ჩვენმა მაყურებელმა იცოდეს თქვენი პოზიცია. აპირებთ თუ არა სამუშაო ჯგუფებში დასხდომას და მუშაობას? მე ამას იმიტომ გეკითხებით, რომ მაგალითად ანტიკორუფციულ კანონმდებლობასთან მიმართებით და ნონაც შემოვიყვანოთ კადრში, ნონას აზრით მაინტერესებს ამ შემთხვევაში. მე მახსოვს, რომ ესე ვთქვათ, აი, იგივე ანტიკორუფციულ კანონმდებლობასთან დაკავშირებით სამოქალაქო სექტორის პოზიცია ყოველთვის იყო ის, რომ აი ჩვენ ვიმუშავეთ და საბოლოო ჯამში მივიღეთ, ესე ვთქვათ, გაცილებით უკეთესი, ვიდრე შეიძლებოდა ყოფილიყო. აი ეს გრადაცია ამ კანონპროექტთან მიმართებით და ამ კანონთან მიმართებით თუ არსებობს? ეს კანონი ნამდვილად არ იქნება ასეთი შემთხვევა, იმიტომ რომ მისი კონცეფცია, მისი საერთო მიზანიც კი არის პრინციპულად მიუღებელი ჩვენთვის. ჩვენ როდესაც განცხადება გავავრცელეთ ამ კანონპროექტთან დაკავშირებით, 400-მდე ორგანიზაცია მოაწერა ხელი. ჩვენ აქ საუბრობთ არამხოლოდ იმ ორგანიზაციებზე, რომლის წინააღმდეგაც ხელისუფლება უკვე რამდენიმე თვეა და თითქმის ერთი წელია, ხო, რაც დისკრედიტაციის კამპანიას აორგანიზებს. არამედ ჩვენ საუბრობთ და ეს ორგანიზაციები ძალიან მნიშვნელოვან შრომას წევენ ხელისუფლების კორუფციული გარიგებების მხილებისთვის, რუსეთის ხელისუფლებასთან მათი კავშირების გამოვლენისთვის, პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლებული ადამიანების უფლების დაცვისთვის, თუ ჟურნალისტების უფლების დაცვისთვის და ასე შემდეგ, ხო, რაც აქტიური პოლიტიკური საკითხებია. თუმცა არსებობენ და ვარსებობთ ორგანიზაციები, ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი, რომელიც ყოველდღიური შრომით მუშაობს იმისთვის, რომ ქვეყანაში აღმოიფხვრას სიღარიბე, ხდება სერვისების მიწოდება არაერთი სოციალურად მოწყვლადი ჯგუფისთვის. ხო, და ჩვენ როცა ეს განცხადება მოამზადეთ და გავავრცელეთ გარკვეულ ჯგუფებში, ვნახეთ, რომ 400-ზე მეტმა ორგანიზაციამ მოგწერა და ხელმოწერა მოითხოვა. ესენი არიან ორგანიზაციები, სადაც ათობით და ასობით ადამიანი მუშაობს და მათ უკან არიან ასობით და ათასობით ბენეფიციარი, ხო? ანუ სინამდვილეში სამოქალაქო საზოგადოების დაზიანება და დასუსტება, ხო, ეს არის პრობლემა, რომელიც ეხება არა მხოლოდ პრისხატებად შექმნილ რამდენიმე ორგანიზაციას, არამედ გაცილებით ფართე სათემო სერვისის მომწოდებელ საზოგადოებრივ ორგანიზაციას, კულტურულ, აკადემიურ, კვლევით ორგანიზაციებს, რომლებიც მათი მანდატების ფარგლებში პოზიტიური და სამართლიანი სოციალური ტრანსფორმაციებისთვის იბრძვიან. და თუ ჩვენ წარმატებას ვერ ვაღწევთ, თუ ჩვენ შრომითი უფლებების დაცვის გზაზე, სიღარიბის დაძლევის გზაზე, გარემოს დაცვითი სამართლიანობის გზაზე, თუ სხვადასხვა ჯგუფების უფლებების დაცვის გზაზე, ესენი იქნებიან ეთნიკური, რელიგიური უმცირესობები, შიშველი პირები, თუ სხვა ჯგუფები, ქალები, თუ წარმატებას ვერ ვაღწევთ, ეს სწორედ ის ლიდერები არიან, რომლებიც რამდენიმე წელია ძალაუფლებას მოაჯდნენ და სრულიად უკონტროლოდ ყოველგვარი ანგარიშვალდებულების გარეშე იღებენ აბსურდულ გადაწყვეტილებებს.